ვისწავლოთ ლექსები ციფრებზე. 1. საბუდარში დიდ ხანს იჯდა ერთი ჭრელი ქათამი. როცა დადო ერთი კვერცხი, სულ აგვიკლო კაკანით. შენი კვერცხი მე მომეო, ეხვეწება თამარი. 2. ჩვენს სახლს ორი რეკვი ჰყავს, ბუმბულა და პატარა. ორი დღის წინ ორივემ აღმა-დაღმა გვატარა. 3. სამი ნაძვის ძირას ტყეში ამოსულა სამი სოკო. დათუნიას გაუკვირდა ამ ერთ ფეხზე როგორ დგასო? 4. დათვი დადის ოთხი თათით, უყვარს კენკრა, უყვარს თაფლი. ოთხი თათით დადის ძაღლის, აქვს თავისი თბილი სახლი. 5. ხუთი თითი მაქვს ხელზეო, ამბობს ხუთი წლის მართა. ხუთი წიგნით დარბეულით გაავსო თავის ჩანთა. ძმას გაეკიდა სკოლაში, აღარ სურს ბაღში წასვლა. 6. ცალი ფეხი წყალში უდგათ, ცალი აუწევიათ. მდინარესთან ექვსი წერო თევზებს ელოდებიან. 7. ბაღში ვნახე შვიდი ჩიტი, პაწაწინა განადიდი, დღეში შვიდჯერ მოჭიქჭიკე და შვიდივე მეტად მშვიდი. 8. რვა წიწილა მწივ-წივით, გუშვი გვამცნო დაბადება. დღეს ეზოში ჩვენი კრუხი რვა წიწილით დაბრძანდება. 9. მზის ცხრა სხივი დილით ადრე დედას გამომპარვია. ცხრა ფუტკარმაც გაიღვიძა, ყვავილისკენ გასწია. 10. ათმა ჩიტმა ჭიკჭიკით ცაში გაინავარდა, ენძელამ და იემმა გაზაფხული გვახარა.